მოგესალმებით, ინტერნეტ ეთერშია კაცები, უკვე ტრადიციულად ამოდიდან, ამოდიში ვიმყოფებით ახლა და დღეიდან ყოველ კვირას გვექნება ჩაწერები აქ ამოდიში და ყოველ ოთხშაბათს ამ ჩაწერილის ნახვა შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზე. როგორ ახართ ახალი წლების მერე ახალ წელს ჰქონდა კორპორატიული იკოს სახში დაულაგდი. ხო. რატომ ახალი წელს? ლაბაძის ხარხარის მერე ოჯახის სტრესიდან გამოვიდა. მეზობლად გამოიტანეს საჩივარი. დადიღარ სასამართლო სასამართლო. არა, გამოიტანეს ლიფტშიც მიშვებენ უკვე. სანქციები მოხსნეს. ანუ შეგვიძლია რომ ამარც რომ ისევ შენთან მოვიდე? საჩივარი გამოიტანეს და სტრასბურგში გადა. ვარკეთილის მეტროს ამბავი, სადაც ჭერი ჩამოიქცა, საბედნიეროდ ყველა გადარჩა, დაშავდა ხალხი, მაგრამ არავინს არაფერი უბედურება არ დაემართა. ამიტომ, აი ჩემ ახალგაზრდობაში იყო ბიაზი. მაქსიმუმ გასკდეს, ხო? ჩამოვარდა და ესე რაღაცა ისე გამოჭრი და გამოყო. არაფერი პრობლემა, ხო? მოიგონეს ეს შეკიდული ჭერი და არ შეგვეს ჩვენ. მაგამ ბავშვ თავარ ისე რომ ეს მეტრო იყო სამი თვის გარემონტებული. მე რა რა მე ადრე თუ კი გვიან ყველაფერი ინგრევა, მაგრამ ეს და ინგრა იმდენად სწრაფად. ძალიან ადრე. ეხა ნახე? იმდენად სწრაფად რომ მუშები გამოსულებიც არ არის. ანუ რამდენიმე იმ ხალხიდან რამდენიმე მუშა. რომელმაც ვერ გამოა. რომელსაც შეგვიან და შარვის ამოცნა. ნისანის ახალი სიტყვა არის და არა მანქანათ ჩვენებლობაში. ნისანმა გამოუშვა ჩუსტები, რომელიც თვითონ პარკირდება. ანუ ეტყობა რაღაც დააპროგრამებდა, სადაც გინდა რომ ჩუსტი დაგხვდეს ხოლმე, იქ ჩუსტები მიყრა გიყვარს შე? კი, კი. არა. დაგ ჩუსტები? კი. ა პარკინგებს შენ თვითონ თუ? თავის ადგილზე ვალაგებ, მაგრამ ნისანის ჩუსტები რომ ეკნება? აღარ დაალაგებ და თვითონ დაალაგდები. ანუ მოიცა, მე რომ დაუშვათ კონდეს ეს ჩუსტი და სახში. წამოწოლა მინდა. აი ეს ტელევიზორთან ესე რომ აღარ იყო. ესე რომ წაიზრობ რა, ო. ეს წავა და დადგება თავის. არა, უნდა უთხრა. წაი სახში. არა, არა, თვითონ დგება და დაგხვდება იქ სადაც საჭირო. ო, ძალიან რა გაიგე. შეიძლება აქ მინდა კაც სადაც წამოვწექი. ну რაღა девайсит გამართავ ალბათ რა მაგარი რა იქნება ვიცი ამ ჩუსტებმა რომ ზაღლი მოგიყვანო მოგიტრიო მოგიტრიო რა ჯო ეს პარკინგდება არ მომეწონა რა იქ ჩუსტებზე რაღაცა სიტი პარკის მსგავსი ორგანიზაცია იცი როგორ პარკინგდება ჩუსტში ჯარიმა დაფოთ ან ევაკუატორს რომ მიაჩენ თან მე ცალი მეორე საკაიო მეორე ზოლში დგას თავი ზოლში არა და ამ ჩუს ვინა პარკინგებს იცი წინა დღეს გახდელი ნასკი რა მიკუჭული ვარ მოდი სტაჩი ის ინსტიტუტის არის ხო რაზე მუშაობს და ოჯახში თუ ბევრს გაქვთ ესე ჩუსტები რომ ჩხუბობენ სტაიანკაზე. მე მეკია დასწრებაზე არის ეს ადგილი. მე ზოგი ბორდიულზე არ. ზოგი კარადაში ხო არის ერთი ამბავი. ამას ალბათ დატენვა უნდა ხო? ალბათ ხო, ან რა ატომურ ენერგიაზე თუ არის არის. ძალი ჩუსტი რომ დატენია და მეორე სრულია. საყვარლად. აუ აი არმა ხო ვითომ რაღაცა არის მაგარია და ვაა ჩუსტი მაგრამ ჩუსტის დატენვაც რო გიწევს ასე მაგარია ისა ჩუსტი მომიკო და სიცივე სანთან რო მიგაქ ჩუსტი სიცივე რაღაცა ჭირს რა სანთან რა ელექტრიკოსთან სიცივეში რომ ალეჯდება გუდაურის ჩუსტებს რა ხშირად უნდა დატენო აუ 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 და დამტენი რო ისპობა და დამტენი საქართველოს ღამას გაზეთს გადაიყვანენ გიბრიდი იქნება შენი ჩუსტი რამდენს გადის 200 კილომეტრს გადის ლიტრი უცხო ხალხიო ესეთი ჩუსტის დამტენი ვინ ეს რომელი არა ეგ შარშანდელი მოდი ნისანის დამტენი ხო არა გაქვს შეიძლება მაგალია ეგ ნიუს რა არის ტყუილია შეიძლება მასე ყველაფერი შეიძლება. იმიტომ ნისანი სერიოზული ეს არის ორგანიზაცია. და ჩუსტი არასერიოზული დევაისია? არა, მე მგონია რომ ჩუსტი რომ დევაისია უკვე მევარსა. დევაისი და თან როგორი დევაისი? ჩუსტი. შეიძლება რამე მოდელი ჩაუვარდა და ჩუსტები თუნდაც რომ ამოკაჭა. შეიძლება რაღაც მანქანა ჩაუვარდა და ჩუსტზე გადააკეთე. ეს რო ჩამოეტრიალ თქვათ.
ეს რო ჩამოეთრია. ის ჩუსტი ქუთაისში უნდა წავიდეს და დღეს. თუ არ დრიკოცზე რო. და დიდი პროპკარო არ. წინ ჯანელას ჩუსტები თან ჯანელას. არა, არა, აღდგომას რო მოდიან, ისაც დარჩა. ისაც დარჩა. აუთან ზონ ჩუს რასუნი ეკ. გვირაბში არ შეისრულება. 60 წლის მეძავი ქალბატონი, მოქმედი თუ ყოფილი? არა, ქალბატონი პოლიტიკური კარიერიდან ძველ პროფესიას დაუბრუნდა ისევ. ანუ ეს ქალბატონი იყო ჯერ მეძავი, მერე წავიდა პოლიტიკაში. ხო, გამოცდილება რაღაცა იმატა და დაიწყო. ეხლა არის თავის საქმეში პირველი, ხო? ეხა უკვე უფრო მეტი რამისთვის არის მზად. ეხა უკვე ყველაფრისთვის მზად არის. უფრო მეტ რამეზე წამსვლელია. ხო, მანამდე მარტო სექსისტვის იყო მზად. ეხა უკვე ორპირობა რაღაცა, ხალხი, პროვოკაციები, მარცხი, იმედგაცრუება. ხო, უკვე ყველაფრისთვის მზად. სურათი გვაქვს? კი. აი ნახე, უკვე რაღაც ძბიერი გამოხედვა. მანამდე გახსოვს ხო როგორი იყო? მანამდე უფრო ისეთი ეკნებოდა. სათნო. შტერი სოფლელი გოგოსთან. სადაური არ? არ ვიცით? კი. მაცალე წავიკითხა. ბერლინის ცნობილმა ექსმოსმა. თურქი ყოფი. თბილისში საზოგადოებრივი საპირფარეშოების მოწყობის ვადამ გადაიწია. ვიღაცას ეხლა ხო არ გინდო. ანუ ცოტაც რომ მოვითმინოთ რა და ცოტაც 2018 წლის 31 ივლისს ამოვისუნთქებთ ყველანი. თუ კიდე არ გადაიწევს. გადაიწევს. 31 ივლისს ივლისამდე გადაიწია. ივლისს და გაიხსნება ყველა. და მე ქალაქში იქნება როგორი ხმა იცი? უუ. შვება. მან რაღაცა პრობლემა არის, თორე არ არის ეგეთი რთული ისა. გასაკეთებელი ტუალეტის აშენებას რა უნდა, მაგრამ რაღაცა მე არის ისა. მენეჯმენტი. მენეჯმენტი არის ისა. ბიჭო, სხვა შორის არის იდეა, რომ ბარათები უნდა შემოიღონ. ხო, დაერქმება თქმაც არ ვიცი. რა კარდი იქნება? ერთი რომ ლაითი იქნება, ლაით. რაღაცა. ორი იქნება პროფესიონალი. რაღაც ბარათი მაღაზეთს იმუშავებს რა, ეს სოლო ბარათია. ყველაზე მაგარია რომი ირბენ და ლიმიტი რო ამოგეცო რა. შემოწმე. უნდა იყოს ერთი დარჩენი. ერთი არის, მაგრამ პატარა. ალბატონი პასუხობს ოფისიდან. თან რაღაცა თანამედროვე ტექნოლოგია იქნება და მონიტორიდან გეუკივა. ის უნდა იყოს რა, ქულების დაგროვება უნდა. რა წოდებას მიიღეთ? არა, არა, ბევრი წოდება არა, თქვენ დაგროვეთ 200 ლიტრი. შეგიძლიათ რაღაცა ბურგერ მენიუ? ბურგერ მოგართვათ იქოს და გადაცვალოთ. გოლდი, გოლდი ვისაც ეკნება? ძალიან ამაყად რომ მოდიხარ. ძალკე VIP შესასვლელი როგორ? ძალკე რიგის მართვის სისტემა ხო იქნება? რიგისა ყველაფერი მართვა ძალიან კარგი არის. მაგიტო გადაიწია. მსუბუქი, მძიმე და კონსულტაცია. კონსულტანტთან გინდა გასაუბრები. და ვიღაცა რო ყავს. მე გადაგიწყვეტია რა. ვიღაცა რო ყავს პირადი ბანკირი. დღის ნებისმიერ დროს რო ურეკავ, შენ რა ხდება? ცხელი ხაზი იქნება. ქართული ინტერნეტ სექს შოპი მონაცემები ჩამივარდა ხელთ. ხო, სტატისტიკა. ხო, ლიდერობს თბილისი. რა შეიძინე? არა, არა. დაგაყიდეს. ლიდერობს თბილისი, მეორე ადგილზეა ბათუმი შეკვეთებით. ფასები ესეთია, ყველაზე ძვირი რაც აქვთ, აქ ღირს სილიკონის თოჯინა. თოჯინას თუ დავარქმევთ. ქალბატონი? ხო, 5000 ლარი. ამას მოყვება მე მოოქროვილი ვიბრატორი.
რომელიც არის 3900. ხელი სადაც უნდა მოკიდო თუ ზემო? არ ვიცი ესეთი დეტალები. და ყველაზე იაფიანი რაც არის და ყველაზე ხშირად რაც იწერენ, ეს არის თვალების ასახვევი 10 ლარების. ხოდა არ ვიცი დანიშნულებით იყენებენ ამ თვალების ასახვევს თუ იტყობა, როცა არ ყოფნის მოოქროვილზე, თვალს აუყვევ და ლენც და ამატი 10 ლარი და შეუბერ. ესე იგი, გასაბერი ხალი და გასაბერი ხალი სილიკონის. გასაბერი არის ჩვენი ბავშვების სილიკონის. მთლიანად სილიკონის არის? ხო, ძველი. როგი იქნება 100 კილო. ამხედა სილიკონის massa ეხა ისეთი რაღაცა. არ ვერ გეტყვი, არ ვიცი. ან შენი გამოცდილების მჯერა. ერთ ჯერადი თოჯინა. და მაგრამ ისე საინტერესებს განვადება თუ. რომელი ბანკის კონკრეტულად? შემდეგი ნიუსი არის 1927 წელს. არესიამო. სტოკპორტმა, ფეხბურთის გუნდმა, სტოკპორტმა, Manchester United-ს ერთი ფეხბურთელი გაუცვალა ნაყინით სავსე მაცივარში. 2006-ში მოხდა რუმინულ ფეხბურთში ერთ-ერთი ფეხბურთელი რუმინულმა გუნდმა მეორედ გაუცვალა სოსისებში. 15 კილოგრამ სოსისში. ხო, და მე სოსი ამ ფეხბურთელს ისე ეწყინა ეს ამბავი, რომ საერთოდ ფეხბურთს დავიდანება და ჩახტა ხორცის მანქანაში და 50 კილოგრამი სოსისი გამოვა. 15-ში როგორ გამწოლა? ეს ჩემი პოტენცია. გაცილებით დიდი არის. 50 კილო მინიმუმ. ისე კარგი ის არის. ხო, რა ბარტერი? ბარტერი, ხო, რაღაცა. ქართული ფეხბურთელები რომ ნელა აგერ გავაბარტეროთ. ხო, აგერ გვა. რაღაც პროდუქტში გადავცვალოთ ესე. ფეხბურთის გუნდი რო შედის სახინკლეში და ეს წაიყვანე და 20 გიგაბი. ჩავთეთ სურათი და ერთი ფეხბურთელია მარტო. ესეც ყოველთვის სოსიში რომ არის, ნაყინში რომ გაცვალა. ნაყინში რომ გაცვალა. იმიტომ გაწითილებული. და ვინც გაცვალა, ეს არის ქუდია. მოკლედ, ეს იყო ჩვენი დღევანდელი ნიუსები. გადავიდეთ მეორე ნაწილზე, ჩვენი გადაცემის. და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ია ჯაჯანი. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? რა ხდება თქვენკენ? სეზონი დაიწყეთ. ბედნიერი, გახარებული, მიზეზი არ მაქვს და ესე ცხოვრობ. ნახეთ თქვენი კოკროჭინა. მართლა ძალიან კარგი. მეგონა მოიყვანდით დღეს. აკ. კოკროჭინა მაც კი უარი თქვა. როგორ სად არის? ანუ სად? ეზოში. აა. ეზოშია. რამეულისა აქვს თავში საფარი? ო, კი, გავუკეთეთ ბინა, კომბოსტოს ჭამს, სტაფილოს, მწვანილს. კურდღელი ხო არა? არა, არა. ხო არ შეიძლება კურდღელი ლეცორაგ-სორაგ. არა, არა, მართლა, მაგრამ თავიდან ძალიან ძვირი იყო, აი, რო ვიყიდე, ბევრს ჭამს. აა, შენახვა ძვირი ჯდება? ხო, მე გადავრეკე. შეიძლება ეხა ადამიანები, რომელიც ბევრს ჭამს, ესე თქვა, რა რაღაცა. ხო, ნუ მე გადავრეკე და მოვიგონე, რომ აი თუ ჩარჩურჩულებ რაღაცას, აგისრულდება და მოიტანეს ქვეყნის კომბოსტო და სტაფილო. და თუ ჩურჩულებენ და ჟავე ჩავდეთ იმდენი. ოღონდ მართლა სერიოზულად დაიჯერა ხალხო, რომ ჩაჩურჩული. ეს ამოვჭრათ, რომ გაგძელდეს კომბოსტო. შემოდინება, რომ გაგძელდეს? არა, აღარ მინდა, აღარ მინდა. აა, უკვე არის? მაგარი სტატია ვნახე, უბრალოდ ჟურნალის გარეკანზე ეწერა, რომ გია ჯაჯანიძემ ვირს თავისი გვარი მისცა. ხო, იმიტომ რომ ეს რომ გაუკეთე პასპორტი, მითხრეს რომ რა გვარი ბიომეტრიული გაუკეთე. არა, არა. ევროპაში რომ დაგჭირდეს. უიზო მიმოსვლა. მითხრეს რა გვარი მიიწევ და მივეცი კოკროჭინა ჯაჯანიძე. ყველა სასწაული რა არის? ცი არასოდეს არ წვება. სუფეხზე დგას მართლა ოღონდ და ეგრე არის პრობლემა ხო არ არის რა არა არა თქო ნუ ვირი გაჯორდა თუ გავირდა თუ რაღაცა დგას ესე ისეთი სუ ნერვები მეშლება მართლა გეუბნები
ღამე გავიხედავ დგას. გათენდა დგას, სულ დგას. ანუ ეგრე ეგრე ძინავს? არ ვიცი, ეხო ძინავს თუ არ თვალებში არ. ზეგლი ხო არ არის. არა, არა. მართლა სულ დგას. ნუ არ ვიცი, მე დაურეკე სხვათა შორის იმ კაცს და მკითხე რაღაცეებს. რო არ წვებათ ხო? და რა, იმით თვითონ დაწვებაო. ანუ მართლა აი გამომკითხა თავს ხო არ აქნევსო? რაღაც რო დაუძახებო. არა, რო დაუძახებ ყურებს აწვენს ესე. და ესე წევს თავს. ანუ ცალღურში უშვებს მეორეში გამო. აი, ვირი, კაი, ეხა გადავიდეთ უფრო სერიოზულ საკითხებზე. თამარ მეფის საფლავზე გვინდა შევიპარაკოთ. ოო, ეგეც ნახეთ. მეც ნახე. და ნერვიული რაღაც მომენტ. მე ძალიან ნერვიულობდი. თუ შემატყვეთ მე იქ აი ეს რაღაცა. ბატონო ნათელა არის ძალიან კარგი ადამიანი. ძალიან ბევრი რამე იცის და ნუ აი ესე პერიოდულად გვეხმიანება ხოლმე და მიდივართ სხვადასხვა ადგილებში. ერთი შეკითხვა, თქვენთან რატო მოდის და არ მიდის დაუშვათ კულტურის სამინისტროში ან ძეგლთა დაცვის? მოიარა მთელი ქვეყანა. არ მეაქციეს ყურად. მარტო დაუჩნდეთ. და რამე არის რეალური შედეგი? რამე. მაგარი პასუხი იქნება მოიარ ყველაფერ და იმათმა ჩემთან გამო. არა, მიგხრა რომ არა მინისტრი რა გამოდი. ჯაჯანი ძე. ისეთი გულის ხმიერი ჩანხარო, შენს მეტი ამას ვერავინ ვერ გაიგებსო. ცოტა ხანში მთავრობის ხდომაზე როზის ჯაჯანი ძე და რაღაცა გითხებს რომ მოდი ეს გიამგა. გულის ხმიერია გიამ. და რამე ის არ მოდი. გამოდი ხარ დაგროზული. ის ისტორია რა გია ჯაჯანი ძე არის უწება უკვე და. არა, არა, მომისმენდი ხა ერთ რამეს გი. შეიძლება ცოტა ხანში გია ჯაჯანი ძე სხვავინმე დანიშნო. გადაეცეს კოკროჩინა. მართლა ამ ხალბატონმა წაგვიყვანა და თქვა რომ აი ამ ადგილას გათხარეთ. ხო. და ერთ მეტრზე უკვე დაიწყებს წყალი ამოსვლასო. აჰა. აი ამ ადგილზე არის უზარმაზარი ოქრო დამარხულიო. დაიწყეთ თხრა და მართლა ამოვიდა წყალი. წყალი ოქრომ არ გაამართლა. არა, არა. ეხლა პირველმა ნაცილმა გაამართლა. წყალი რო ამოვიდა. წყალი გია ყველგან ამოვიდა. არა, 1 მეტრზე. აა, 1 მეტრზე. კი, გაშინე რამდენად ჭაობი. ოქ, მოიც ერთი და ოქრო გაინტერესებს. ოქრო გაინტერესებს. მე და ირაკლის გაინტერესებს, ოღონდ. მეც მაინტერესებს. მეც მაინტერესებს. აბა რა. წყალზე ატეხო და არა გეტყვით მართლა ძალიან ნერვიულობ ამ თემაზე როცა საუბრობ ხოლმე ერთი სიტყვით ვთხრი და ამოვთხარეთ ერთი მეტრო და ამოვიდა წყალი და იქ უკვე ჩამერთო ფიქრები რომ ეხლა აქრო ოქრო იყოს ეს ოქრო ან ვიღაცა ბარი არ დაგვიშინოს იქ მუშები იყვნენ ან რაღაც არ დაგხოცონ რაღაცა და და ისეთი რამე მოხდა რომ ვერცეთი ვერ გამოიცნო. აბა. მოდი ვცადოთ. მოდი, აბა რა მოხდა? აა, მოიცა ოპერატორმა რა ხნა? არა. როგორ განვითარდა? წყალი შეწყდა. არა, წყალი ამოდის, ჩვენ ვიღებთ და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ და ვაგრძელებთ. აი, უნდა გავაგრძელოთ და რა მოხდა? და წყალმა თქო, გია. არა, არა, სერიოზულად. არა, არა. მოვიდა ვიღაც კაცი და გადაწესოდა. მოდი ანა შეთქვიან კაცო, ვა, ვა, ვა. მაგარი არის ვიღაცა ბოდიშ. ის წყალი შეწყდა სოფაში. აი, რამდენი ვერსია თქვით? ვერცეთი ვერ გამოიცანი. დროს ზად ვიყავი რომ ვერ გამოვიცნობდი. ამ დროს ეს საშინაო დღეში რო ვართ და ნუ ველოდებით უკვე. წამიწამზე ოქრო. ხო, და ამ დროს ირეკება ტელეფონზე და ვიღებ. და ესა და ესა ვარ რომ მეუბნება სახელს და ეხლა მანდედან სასწრაფო დაითესეთ პატრული მოდისო. დედა მე უთხარი რას ამბობ ეხლა მაგშას გავუშვებ ხელი და პატრული თუ მოდის და მიჭერენ იმიტომ რომ ოქროს ვეძებ
მო დამიჭირონ მეთქი, კამერა ბიჭებს ვეუბნებ რომ არ გამორთოთ კამერები, ნუ გვიჭერენ თუ რაღაც. რეიტინგში პირველ ადგილზე ვართ 10 წელი. 10 წელი ამასობაში გამოხვა. დავკიდე ყურმილი და აბა დავიწყოთ. დავიწყოთ და უცბად კიბის თავში დგას ვიღაც ქალი ბავშვებთან ერთად და კივის. რას აკეთებ ჩემს ეზოში? თურმე სხვისი ეზოა. ჩემი ვერსია. მე ვთხარი ქალბატონო, გემუდარებ თქვენი ეზო. და ეს ქალი რას იძახდა ამ დროს? ო, ეს აიტყუებაო. ერთი სიტყვით, ჩვენ იქ ვერ ამოვთხარეთ. მე არ ვიცი გარი თუ არა ეს ოქრო. ეგრო შანსი იყოს, რომ მან მართალი შეიძლება იყოს რაღაც, შენ ეხლა აქ არიჯდები. შენ ეხლა იქნებოდე სადღაც იქ მიდამოებში. დრო, დურბინი. გავიდა, გავიდა ეს ხალხი. არა, არა, გავიდა, რა ვითომ ვირეც ასე. არ თქვენ არ გჯერათ ხო? როგორ არ გჯერ? რა გეთყობა? რა გეთყობა რა არ გჯერა? მე არ მჯერა. მოდი, წამოდ. თამარ მეფე კი ბატონო. არა, მომიზიდეთ. მოდი მომეცით პირობა. აბა. რომ ერთ-ერთი ამოთხრის დროს წამოხვალთ ოთხივე. ეხა ჩემჯინაზე. ისე ამოთხრი. ჩემჯინაზე იქნება ტრაქტორი ამოსათხრელი რა. ისე ბევრი ადამიანი გეკონტაქტებათ, რომ აი ჩემთან მოდით გადაცემა, ჩემზე გააკეთებან, მე ვიცი რა რაც ჩვენ ვეძებთ. აი ახლა მაგალითად თქვენ მე არ ვიცი ეთერში როდის გახვალთ ერთი ქალბატონია რომელიც დამპირდა რომ წამიყვანს მარსზე. მარსზე დადის ხოლმე და რაღაცა გამახსენდა. ნუ მიაქტო. ოქრო. არა ჩამოვა. ოქრო რა ვიღებ თუ გამოგვეკიდნენ მარსზე მოხდია. არა მართლა სერიოზულად მითხრა რომ დავდივარ მარსზე გადის. საიდან გადის? ორჯობის სადგური. ორი ადგილი. აღმოსავლეთის სადგური. ორი ადგილია საქართველოში, საიდანაც გადის. აჰა. მარტო ეს ქალი თუ გადიან რაღაცები, რასაც მიხვება. არა, ეს ქალი გადის. მესტიის აეროპორტი და გადის. იქ არის ძალიან საინტერესო ამბები. მე ვერ მოგიყვებით, რატო? იმიტომ რომ მე უნდა თვითონ წავიდე მარსზე და მე მოვიყვანე. ეხლა მალე შევხვდები ამ ქალბატონს, უკვე ვიცი მე ადგილი, არა, უფრო სწორად მითხრა და უნდა მაჩვენოს და ჩავდივარ და პირდება რომ მე ვიმოგზაურებ მარსზე. მანდ როგორ არის? ბარგი შეზღუდვა. რომ იღებთ ესე არასერიოზულად? ერთი კებინბეგი შეიძლება მე მქონი. დაიცადეთ. ეხლა ეს უკვე ეგ მაგ დამთავრებული. ფიზიკოსი. ეს ქალი სისტემატურად მიდის და მოდის, როცა უნდა. და რას ეხშირება? ანუ არ დადეგებზე. არა, ეხლა ეს ქალი აი მაგალითად არის ესეთი, საუბრობს, ხო? გიყვება რაღაცას. გონია რომ შენთან არის და ამას მარსზე. არა, უცბად ითიშება და რაღაც წამებში გარბის მორბის და უკვე იმ გადარბენებზე ან ეს кайმარა სისულელეებზე არ რეკა ვე რაღაცა სისულელე არა არა ხო არის რაღაცა არა ისიც ყვა მინდა არა სერიოზული ხო არა სერიოზული ხوارიან ათასი გიჟირეკილა შე არასოდეს არ ყოფილა გიას აქ ძალიან ისუიათი უნარი ქართველების რომ ესეთი ხალხი უყვარს ყველა უყვარს რა ანუ ჯეშმენტი ქრისტიანული ხო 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 იქო მოყვება საინტერესოა გია ჩვენთან სტუმრად რო იყო მადლობის ეკიპაჟში რო ვაჩერებდით ხალხს და ვაჯილდოებდით ყველა ვინც გავაჩერეთ და დაუჯილდოთ გიას რო ხედავდა მორბოდა ეხუტებოდა კოცნი და სურათებს იღებდა ეგეთქა ჩვენ ისე ვიდეთ ჩვენ ყურადღებას არ ვაქცევთ გიაც იგივეთი უპასუხებდა დაბრუნებული კი არა მართლა ერთ რამეს ვეკეთე მართლა ეგ რაღაც ნიჭი არის ალბათ არა არ ვიცი რა არის ოღონდ მართლა გეუბნებით თქვენს რო გოინია და დავეთახმი კი გოიმი ვარ ის თუ ფიქრობს ეტყობა ვარ მაგრამ მე მაინც კარგათა ვარ
მე რას დავეძებ ის რას ვფიქრობ? თქვენს რო უნიჭოა, ვა არ დავეძებ. საერთოდ არაფერს არ. რაღაც ახალ რელიგიას გვიყვება. კი ბატონო, მე სამი დღე არ მყავდა მანქანა. და გამოვედი ქუჩაში. ისე რასაში რაღაცნაირი შეგრძნება. ამ ვირით ჩაანაცვლა. არა, არა, ვირი სახში დავტოვე. მიღებენ მანქანა. ეგ ვირი ტარების უფლებით. მოიცადე და ნუ საზოგადოებრივ არ შეიძლება. მოიცა ადამიანის სიყვარულზე ლაპარაკობს შემდეგ. და რაღაცა მიღებენ ვიდეოებს, რაღაცა ტაქსი ჩავჯექი, ფული არ გამომართვეს. ოღონდ რა ხდებოდა? ტაქსი ჩავჯექი და აუ ძმურათო რა. დედაჩემს დაურეკავ და დაელაპარაკეო. მე ვთქარ დარეკეთ მე კიდევ ვერ. არაო, ანგარიშზე არ ამაქვს თქვენ დარეკეთ. აბრო საინტერესო იქნება, ცოცხალი არ არის. ცოცხალი არ არის, ანგარიშზე მა. ხოდა ერთი სიტყვით, აი ესე სამი ადამიანი შემოხვდა, ერთმა სიდედრთან დამარეკინა, ერთმა დედასთან და ერთმა დამარეკინა ცოლთან. ოღონდ არ იცით, ეხლა მოვაყოლე ამას. ოღონდ მართლა გულწრფელობდიო. მართლა ისე უხაროდა ხალხს, რომ ურეკავდი. ესე მი რომ მთელი ღამე არ დამეწინა სიხარულისგან. მე ვიფიქრე რა მიხარია ვიღაცა ესე ნუ მე ვერა ვარ კარგად მე რო შენი ვიყო აი თავისუფალ დრო გაკრიფე და რეკა გული მითო ხოგა და გახარე ვინმე რა აა მოდი გადავიდეთ ჩვენი გადაცემის შემდეგ ნაწილზე, რომელშიც უნდა მივიღოთ მონაწილეობა. ეს არის გადაცემის სპორტული ნაწილი, რომელსაც რომლის სპონსორიც არის BetLive. ერთი ესეთი ძალიან კარგი ტრადიციული თამაში გაგვახსენდა, რომელიც სახელიც დათომიცის საერთოდ სხვანაირად, ჩვენ სხვანაირად, ჩვენ ბავშვობაში ამ თამაშს ერქვა ტუალეტობანა. ლეგენდარული ტუალეტობანა. გითამაშიათ? არა, გია უფრო მკითხაო ბატონო. ეს რო გავწიოთ დროებით, ეს უნდა გავშალოთ. სხვათაშორის ამ ტუალეტობანას თამაში დავიწყე. კარიერა? ო, ეს იყო. შენ გითამაშია? მე კი, როგორ არის? ამ თამაშის მთავარი პრინციპია ხელის სინელე. რაშიც ვიღაც ვიღაცელს ძალიან დიდი შესაბამისად თამაშობ როგორ იცი? ჩაწყობას ვა? არა, ესე მოუყვებით. ტარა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 ტ
არა, არა. და როგორ უნდა ჩაგვიშო? შენ თამაშობ. არ მითხარ რომ აქ არის. აი აქ. ყველა ვისაც დაენგრევა, დავდებ თავიდან, ის ადამიანი ეთიშება და კარტი იგივე რჩება რამდენიც არის რა, ანუ. მე ვიღებ პირველ. სტუმარი იწევს. სტუმარი იწევს. ორა რთული კარტი აირჩია, ნახე. მოიცადე, ხო, ერთ რამეს გეტყვი. აუ, მოდი მე რა ვქნათ, იცი? არა, ამ დროს. არა, ამ დროს. ყველაზე გათახსირებული ჩუმად უბერავს სულს. ხო, ჩვენ ამიტომ ჩვენ აქ ყველა გათახსირებული ვართ, ანუ მე ერთი არ არის ეგრე. სული შეبيرვარ. და ჩემი ჩემი მაგიდას ფეხები. ორა დაძაბადა თონა. ეს აიღე და ადამიანმა გითხრა ხელი სინელეო. და არა. არა ბიჭო, მეური კარტის უნდა დავიწყო. სამეულში შევიდი. რაო? სამეულში შევედიო, საპრიზო ადგილი გარანტირებულია. ჯანელ. ხო, ჯანელ გიგება. ორად დაძაბული ფინალი გველოდება გია. აა! აიკრა ხელზე.
არა, ესე სერიოზული სათამაშოა. აი ხო, თუ ვადექი და გაწექი, ეგრე არა, მანდედან ითამაშა. ერთი წამი. ეს ის კი არ არის ბურა, რა კაცი გამოფა. არა. ეს არის ყველა ადგილიდან თამაში. არა, არ დგები, უბრალოდ ყველას ფიქრობ. კონფლიქტი მოგდის უკვე. კვეთრი მოძრაობები არ გააკეთე. იკო, ტუტორიალი მაქვს მაგისი ნანახი. აი ეს უნდა აიღო. ტუტორიალი კი არა, აი ეს მაგი და არის სუდა. ხო, ხელი არ აწიოთ, რა იწებებს. ვაუ, არა, არა, უკაცაი ხე. კრობა! აუ ორი კარტი წამოიღო. ორი თუ გამოიღო, მე ორჯერ შენაკეთე. აუცილებლად, აბარა. აყვა ეხლა ეს. ამაზე მაგ დადებული მთელი ოქრო. ეს არა, არაო, მეუბნება, უნდა რო ეს არა ქვია. ერთად თუ არ გამოიღო, მე შებრუნდები. ბიჭო, გავოფლიან. განგებას მეუბნები. თან ცაცია, ნახე. Ну, а цацие туалетობა ნაის? მესია რა. ვა! ნია! არმან შიკის თითები და ორი უნდა გამოვიღო მე. აბარა, ორი. ფათაშორი წეღარ მამით დავიწყე რო ამბობდა მართლა ეგ იყო. კარმან შიკობით დაიწყე. ვა, ნახე, იკო ყოჩა. ეტა რას? ჩემ მოგებაზე რომ დავდო შეიძლება იქ ნახე რა სულების ხმები თეთრი ის გამოიღო დაანებე სხვა იღე არა არა გამოვა ეგ გამოსულია გამოსულია შო გაიტანე ვა ვა სერიოზული დაიძაბა ვდივართ ის შევადა რო არც ვიცი ой шенелебули უნდა ვნახო რა ვა რამდენი დარჩა ორი კარტი დარჩა აი ხე შვიდიანი რომ გამოვიღო რაშვები ну ლოგიკურად ლოგიკა არდებს როგორ არდებს ტუალეტობანაში დადებს თუ ვა მოიჩა ერთი წამი, ეხა ის რო გამოიღო, რა ხდება? ეს რო გამოიღო, ჯაჯანიძია ჩემპიონი. რა ხდება? ბოლოს ვინც იღებს ის ამ? აი, არ ვიცით ესები. რა თქმა უნდა. ნუ თუ ის შვიდიანს ვერ გამოიღებს, რა თქმა უნდა. თუ იმას შვიდიანი გამოიღო და დაღუპულები ვართ. ესე იგი ჯანდო. არა, არა. არა, არა. შვიდიანის ცდა გაქვს. შანსი არა. აი ეგ უკვე ძალიან სწრაფად უნდა გამოიღო, ოღონდ ისე სწრაფით რომ ადამიანს არა. აა. გილოცავ. აქგერული რა, გროსლეიტერს მიულო. როგორ შესული იყო აზარტში. კი. შო, ყარეტობანას გროსლეიტერი ხართ ჩემ ფონში. დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენ რომ მოხვედით დღეს. Вот мы ради всех ходим. Надо.